მე მინდა იმმართველებით ვიფიქროთ რომ რას ნიშნავს მე რო ქრისტიანი ვარ და მართლმადებელი ვარ და თუ მე ვამბობ სიტყვიერად რომ მე სწორი მიმართულებით ვფიქრობ მე უნდა განმიმარტო აი მე მარსიანელი მოვედე გეკითხები რატო უნდა ვიყო მართლმადებელი და ამიხსენი ამიხსენი და თუ ვერ მიხსნი აი შენ წარმოდგენაში მოვიდა შენთან გეკითხება ამიხსენ თუ ვერ უხსნი შენ ჯერ არა გაცნობიერებული რა წიახში ხარ და რას ნიშნავს იყო მართლმადებელი. ესმით მართლმადებლობაში არ არის იურიდიული დამოკიდებულება. ღმერთი არ არის მოსამართლე მართლმადებლობაში. ღმერთი არ არის პროკურორი. ღმერთი არის მამა. მამა არის. და იესო ქრისტე მამაც არის ჩვენი და ადვოკატიც არის, ანუ მღვდელმთავარი, მუდმივი მეოხია ჩვენი. ღმერთი არ გაცხონებს იმის გამო, რომ სიკეთეს აკეთებს და არ დაგუპავს იმიტომ რომ ცოდვას ჩადიხარ. Схва раме უნდა ღმერთს და схва რაღაცა ხდება ქრისტიანობაში და 64 პერსპექტივაზე რო ვისაუბრეთ 64 მართლმადებლობაში არ განიმარტება იმიტომ რომ ეს არ არის საჩუქარი მოცემული ღვთისაგან რაღაცა საგანი რომელიც ღმერთმა მაჩუქა და ეს არის ჩემი მიზანი და ღმერთი არის საშუალება 64 აი როგორ კონკიას შემთხვევაში კონკიასათვის ბედნიერება არის პრინცი და დედინასულის შვილისათვის ბედნიერება არის პრინცესობა. ქრისტიანისათვის ბედნიერება არის ცოცხალი ღმერთი, იესო ქრისტე. წმინდა მამები პიტერ ესე განმარტავენ. 64 გი და გაიგო რა არის 64 არის იესო ქრისტე. ახალი კითხვა გამიშდა. 64 იესო ქრისტე? 64 იესო ქრისტე რას ნიშნავს? 64 იესო ქრისტე მე 64 ვიცი, გაიჭამა, გაისმა, კაი დასვენება, ბედნიერება. 64 იესო ქრისტე. აი მაგალითად, ოჯახის წევრი, მეუღლე, შობელი, შვილი შვილიშვილი რომელიც მართლა გიყვარს. უყურეთ? აი საყვარლ ადამიანს გულში რო იკრავ. არაფერს არ ეუნება, ეი პატარა შვილიშვილის. ან საყვარელ ნებისმიერ, აი ვინც ძალიან გიყვარს. მისგან რამე გინდა? ფული გინდა მისგან? რა გინდა? მე რამე კი არ გინდა. ზათახარ აი ახლა მე მოკვდე მისთვის. არაფერი არ გინდა შენთვის თუ მიწიერ 64-ზე ვისაუბრებ მიწიერი 64 იცი რა არის აი გულში რომ ყავს ჩაკრული ანუ თვითონ პიროვნება ადამიანური პიროვნება არის ჩემთვის ბედნიერება მიწიერი 64 თვითონ ადამიანური პიროვნება არის ჩემთვის მიწიერი 64 ზეციური 64 თავად ღმერთია მე მისი შვილი ვარ ის მე შვილს მიწოდებს და მე მაქვს მასთან მარადიული ურთიერთობა. ოღონ ეს არ გამოითქმის. არ გამოითქმის პავლე მოციქული პიტაპირ ამბობს, რომ ისეთი სიხარული განუმზადა ღმერთმა თავის მოყვარეს, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ყურსმენი, არც გულს არ შეხებია. და ეს მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ ღმერთი მოვიდოდა ადამიანად. თუ ღმერთი ადამიანად არ მოვიდოდა. მაშინ ღმერთსა და ადამიანს შორის არ იქნებოდა ეს კავშირი, იქნებოდა ბუფერული ზონა. და მე ღმერთს ვერასოდეს ვერ დაუკავშირდებოდი, ის ჩემთვის არასოდეს არ გახდებოდა мама. ამიტომ იესო ქრისტე რომ ღმერთი არ იყოს, მაშინ ჩემი პერსპექტივა ღმერთთან ურთიერთობაში არის ნული. ნულია. უბრალოდ რაღაცა ის ვიქნები, ცხოველი, რომელსაც აი ლეკვივით კარგად დაბანენ, აჭმევენ და კარგად ათამაშებენ. მაგრამ მე არასოდეს გახდებოდი მისი შვილი, ანუ მადლით ღმერთი. ქრისტიანობა ასე ამბობს, ღმერთი გახდა ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი გახდეს ღმერთი. ეს შესაძლებელი გახდა, იმიტომ რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად და იესო ქრისტე პიროვნულად არის არა ადამიანი, არამედ ძე ღმერთი, რომელმაც ადამიანური ბუნება მიიღო და ამ ადამიანურ ბუნებას საკვებად მაძლევს. აი ეს არის. ეს არის ძალიან დიდი საიდუმლოება, რომლის ინტელექტუალური მიღება მხოლოდ არ შეიძლება და არც მხოლოდ გულისმიერი მიღება არ შეიძლება, ეს არის ინტელექტუალური გულისმიერი ნებელობითი და კიდევ უფრო სიღრმისეული, ამას ქვია გონება, ოღონ არა ინტელექტი, არამედ გონება, გონისმიერი მიღება და მთლიანად ჩართულობა. სხვანაირად ქრისტიანობას ადამიანი ვერ იგებს. ცალკე რომელიმე, ვთქვათ, ანტვინით, ან გძნობით, ან რაღაცით ადამიანს არ შეუძლია ქრისტიანობის აღქმა. მთელი როგორც სიყვარული, არ შეიძლება ესე იგი, ცოლი გიყვარდეს, ქმარი გიყვარდეს, მარტო ტვინით, ან მარტო გულით, ან მარტო სხეულით, მთლიანად უნდა გიყვარდეს. ეს არის სიყვარული, ნაწილობრივი სიყვარული არ არსებობს. ადამიანი მთლიანობაში უნდა მოვიდეს, მთლიანობაში უნდა მოვიდეს ადამიანი, რომ მეორე ადამიანი შეიყვაროს. ღმერთი რომ შეიყვარო, მთლიანობაში უნდა მოხვიდე, უნდა გამთლიანდე. გამთლიანდე.